გამოჩნდა მეფე ერეკლე, კარგია. მოკეთ მიხვდით ალბათ თელავში ვართ. საქმეები მქონდა რა ჩამოვედი და თელავური რესტორანი როარ გავსინჯოთ, აი ვარიანტი არ არის. რესტორანიც ნახეთ. მეფე ერეკლესთან ახლოს არის, ესე იგი ესეთი უნდა იყოს. მეფეს რო უყვარდა. ნდე როგორი ვირია. ძალიან ბევრი კაი რაღაცა აქვს და კონსულტაცია დამთინა. შეიძლება ეს ვაზის პოტოში თოლმა რა აქვს. მაწუნთ. ნიურიან მაწუნთ არის, ხო? აი მაგას გავშინჯავდა. მაშინ თოლმას ავირებ და წვაც რა გახურათ რა. წვადი ჩალაღაჯის წვადა ხო? სუკი არის. ბოდი სუკი წვადი. ეს თოლმა. და ბოდი წვადი ძროხის თო არის. ისო ტიპური ახორი და ცნილი რა, ცნილი რა. ესე იგი 15 წუთში ხდება ეს ყველაფერი. მანამდე ამდე მოვიწყინოთ. ეხლა რაც შეეხება ტოლმას ვაზის ფოთულში, ტოლმაზე აქვს პრეტენზია სომხეთს და აზერბაიჯანს, რომ ჩვენი ნაციონალური არიო. კი ბატონო, მაგრამ ვაზის ფოთულში ტოლმა ახლა, ნუ აი ვაზის ფოთულში მეორებ ვისია. თქვენი, აა, აი, თქვენია ხო, აი მე შევჭავ მრავალფაში. სუკის წვადი ვისია. ბოდი დავსკითხე რა, ბოდი. აი, გეც, აი. ბალწმელი და შოთის პური. აა, აი. ყველიც. გუდის. აი, ჩემი ყველი და პური მოიდა, თავარი აპეტაიზერი. არა შეგულობა თავზივა რა. დილით გამოვედი მშიერი. მთელი დრო ამჯამია. ო მაგარი გუძაზა. ასე რა სვაპერდე მე. სამი სუფრა რესტორანში და ერთი ამათო ხალი და კაცი და ახლა ხალ ბატონები გეიფობენ რა. აუ, ეს თქვენი გენდერი, ნდე? მე რა გეიფობე? წელი ნიშა შორტი მოვიდა აი რა. ყველაზან იყოს ეს რა. ნიურის წელი. ძალიან ძლიერია. ჯონჯოლე არის ახურიზეთი თუ? ჯონჯოლე სპაგეტი ვიდიჯება. ძალიან გემრიელია ყველაფერი და რა ხარ. დაბას ეგრევე დავითგავ რა ტიპში გარა ეს ისეთი რამეა ეგრევე უნდა დავითხარ როგორი რამეა ოხოხოია ოხოხოია რა ვაიმე მაგარია. ვაიმე მაგარია. ძალიან გებრიელია. ძია და ხომეს ვაზის ფოთოლს ნახაზენეთ ინახავენ არ იღეჭება ხოლმე. ეს აი ძალიან ძალიან იღეჭება ძალიან. ზომა როგორია. ერთი ლუკმას არ არის, მაგრამ ორისთვისაც ერთისთვის დიდია, ორისთვის პატარა. უნდა არჩიო როგორ ხარ, მე ვარჩიე რომ ერთი იყოს. და გულის ყოლი ხდება, მაგრამ სადო ამჟვაში არ არის, ძიძაკა. ძიძაკა უფრო რობიოს ბიჭია. ქართულის ხენწავი ყვანე რა ვაზის ყვაგანაც არის ჩვენი ჯობია თორე შეიძლება აზერბაიჯანის გამოგონილი არ შეიძლება სომხების გამოგონილი არ შეიძლება ჩვენი არ აი რა მნიშვნელობა აი დაგრიჯა თომან დაგრიჯა ეხლა წვადის დაგრიჯავს ეჭვი მაგ
აი ჩემი სუკი მოვიდა. აი ფაქტურა აქვს, ოხ. გული ამ ჩუყდა ისე გამოიყურებ. წემალი განცვა ზარჯილდება. ამიტომ არაფერს ვიცი და თუ დაინახე თუ წემალი დავასხე, ესე არ ვარგა. ნო. მრა არ ვარგა, ბიჭო. ძალიან წადების დედა. ნაღდის უკეთ მო ზაი. მე ვლაპარაკო მის ძგებრიელი ჩავარდა გადაცემა ფაქტიურად. მეგობრებო თქვენ ვერ ხედავთ ჩვენი ოპერატორის განცირულ მზერას. აღპინდებით რომ ისიც ისადინებს. გადაღებას რომ მოვჩებით. ანუ კომენტარებში არ გავიგო ზედმეტი სიტყვა ოპერატორის და თუ არ აჭმევ. ჩამს ოპერატორი, ნუ გეშინია. და ჩემზე ბევრ ჩამს კიდე. ამასობაში ანგარიშს მოვიჭყოთ ოპერატორს, რომ გული არ წავიდეს. ბაბატონ. ყველაფერი ნატურალური. გემრიელესი. მომსახურება როგორც მისაღებია ნორმალური. ინტერიერი გარემო ხოშიანი. დროში არ დაუგვიანიათ. ყველაფერი პაუზა იყო ერთ შუაში ცოტა, მაგრამ არ აუშავს. თოლმასა და მწვათ შორის. ხარისხი მინერალური. ფასი მისაღები. ცხრახულა რა, აი გარე რა. მეტი რა ვქნა? არ გზადებოდეთ მომონ შეხვედრაზე. საიდან ჯერ არ ვიცი. დავამთავრებ მე თქვენ გავაჭრავთ.